საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, 19:55 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი ეთერშია, როგორც ყოველთვის, იმისათვის, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს მივანიჭოთ მოგების სიხარული. დღეს გავუძღვებით 2766 ტირაჟს, გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 260,210 ლარს და გარდა ამისა, ასევე ვმადლობ მეორე საფორცო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 49,000 ლარს გადააჭარბა და ახლა კი დოროამე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხები. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, განსაკუთრებით მათ, ვინც ბილეთით ხელში გვიყურებს და ელოდება თავის სიღბლიან კომბინაციას. ზუსტად ვიცი, რომ დღეს ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ვნახოთ, როგორ დავიწყებთ დღევანდელ კომბინაციას და გამოჩნდება თუ არა დღეს ოქროს ბურთი. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 20. ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხატული თქვენს ბილეთში. ვნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე მეორე ბურთიც გზაშია და ეს არის 34. 20 და 34, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტკივის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საფორცო კატეგორიის მოგებული, ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა. და ეს არის 26. 20, 34 და 26. ვნახოთ რა იქნება მეოთხე ბურთი. მაშ ასე დღევანდელი გათამაშების მეოთხე რიცხვი არის 15. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ 20, 34, 26 და 15. ვნახოთ რა იქნება მეხუთე ბურთი. და ბოლო და გადამწყვეტი ციფრი არის 5. ხუთიანით დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კი დროა მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 20, შემდეგ 34, 26, 15 და 5. ზუსტად ესე გამოიყურება დღევანდელი 2766 ტირაჟის კომბინაცია. იმედი მაქვს ეს რიცხვები და ციფრები არის შემოხაზული თქვენს ბილეთებში და თქვენთვის იღბლიანი აღმოჩნდა დღევანდელი გათამაშება და მანამ სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე და სანამ გვეცოდინება რამდენ თქვენგანს გაუღიმა დღეს სიღბალმა, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ 5.35 ოქროს ბურთის ბილეთის საფასური მხოლოდ და მხოლოდ ერთი ლარია და თქვენ ამ ერთი ლარით შეგიძლიათ შეცვალოთ თქვენი ცხოვრება უკეთესობისკენ, ასე რომ მოიძიეთ ჩვენ საიტს loto.ge, ამ მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 772-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საფორცო კატეგორია. მესამე საფორცო კატეგორიაში გვყავს სამი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 125 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი, აქ რიგებს ის ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.